ო, კაი თავია ბიჭო, კაი თავია. გრიგოლა გამევიდა ვიდეო. საბუნა. კაია, კაია. ეჰე. ეს შენ გრიგოლა. გოუშვი, მიდი აბა ნახე თუ გაცურავს. არა, მოусმინე რატო უსმენ? ვარკალო მიხარ ბრატ. არის ტანტალა. არის, არის. გენაცვალე, ე? ჯიგარსა ნახე. ე, გახდა 4-4-3. არის ნანინა! თელ ჯიგობ დეიჭირა ჩემი ფეხები. გადაადით ლინკზე აღწერაში, თერჯიკოს მაღაზიაა მინიშნებული. რას დაყიალო? მე ვიდა. რას დაყიალო? შევდივართ ხიდიდან მარჯვნივ. რომელი ზალივია ნომრებით არ ვიცი მე მაგი. იქნება ნანინა. მოუსინჯე. და რანინა. თხელი შორტიკი და წყალში შესვლა. იდი. ჯერ ამიდი გვაძლევს საშუალებას. დღეს რა რიცხვია გრიგოლა? დღეს რა რიცხვია და 17. 17 აგვისტო და ხვალა გრიგოლას დაბადების დღე. იქნება დევიჭიროთ თევზი. ისე კარგად გვაქვს დასდილი ჩვენ დაბადების დღის თევზების. მიულოცეთ გრიგოლას კომენტარებში. <laughs> რასღა მაინც დავაწერიოთ იქნებას. აბა თქვენ იცით. ასე ბორიალში გრიგოლა იჭირება თევზი, ხო? აბა თუ არ იბორიალე. ისე ვერაფერს ვერ ისა. აა, მივდივართ ზალივში. აქეთა ზალივში, ო. ხიდის მხრიდან. აა. ფუ. ბუნება კაია, ჰაერი კაია. ხალხი კაია. ხალხი კაია. გზა კაია. არის მოსტყლიცინებულს. აა, ე გოუთიში ახლა გრიგოლა თავდაღვართი დღე. ო, ახლა სიჩქარე უნდა დაუყო, თორე შეიძლება გაგექცე. მეორე პანიჟენი. ფუ. აბა დევეშვით. არა ლამაზია მზე. ესე მის რო გამოდის. მზე. მე ვეთით აქ. ეს თერჯიკო თევზაობს მაჟორათი 1-დან 15-მდე. შეხერა დავარდნილია შაორი. რა მსიღმე ყოფილა აქ შეღერე? ასე დამშრალში არა. ვაი, მე სულ იმაში ვიყავ, იქ რა ფრთხელა ურმოები რა. ვა. ახლა მე მიწოგეუნე. ახლა რა, შიმანო ნასცი 3000-იანი. ჩემო ბატონო. წნულია ერთიდან 0-იანი შიმანო პიტბული. სად უარევს ქენ ახავთ აგერ გზადაგზა. დევიდა გუგუნი. გავაწყვეთ. აბა ჰეირი გრიგოლა. უი რამხელა შუკაა, მკვდარი შეხედე. ჩემი გა. რა პონტია? არა, პირველად. მე მგონი ვიღაცამ დეიჭირა და დააგდო. ვიღაცამ დეიჭირა ალბათ და დააგდო. ა. ზოგი ხო აქ რო იპრანჭებიან შუკას. პონტში. ი გეშვა, ან რაც ან სახლში წეიყვანა, მაგის ნუ კი იქნა. მოვიდე და ვერ გეიგებ ამ ხალხის. ე გრიგოლა, ბრაკონიერების ჯირკი. აგერ მეორეა გამზადილი. ცოტა პატარა ზომა. თუ ვინმეს გული წყდება და არ ეყო. რჩება ხმელეთზე, მაგრამ ე იმხელა შუკა ბიჭო. არ ტყვევია თავი თან ქვაზე. არა, პროსტო ახამდე ამოაგდო და იფართხალა ვეღარ შევიდა რა შიგნიდან. აა, კარასი. ტარასი. აა, გამზადებულია? ხო? რა ვიცი. მე ვიფიქრეთ რა ვუყოთ ამას. და თუჩო! ისე მე და შენ გრიგოლა წვიმიანში გვყავს, თუ გვყავს ნაჭერი თევზი. ან ქარი, ქე რო ასე ტალღები ურახუნეს ერთმანეთს. მე ბიჭებს გადავუღო რომ ვნახეთ. თუ დავიჭირეთ თევზი გამოჩნდებით ვიდეოში თუ არა და რა გიყო და. ხეირი მოგცეთ ღმერთმა. და თუჩას ნაგვალი. და თუჩა. და თუჩა, აი რა ხელა გვალი რა. და ამდენ ბორიალში შეხვდა ჩვენი ძველი ძმა და მეგობარი ვალკა. იცნობ თქვენ ძველი ვიდეოებიდან, მაგათ ნავით რო იყო. კიდე ბევრ ვიდეოს ნახავთ მათთან ერთად. ვალერა და საბუნა შეხვდა. და გაგრძელდა თევზაობა. ხო ბიძები. გავახარ ჩემი ძმა. ეხუტუნე. გამარჯობათ ბიჭებო. მე მეორე კვეთიდან გადავიდე. გრიგოლა მიდი. არ გაგექცეს, თუ გადაგაგდებ ნავიდან. ო კაია ბიჭო. კაია, კაი, აბა. ლაჰა, კაი. აბა ცოტა ფრიქციონი ამუშავე, ზამია თუ არა მაგჯოხი ახლა ღმერთმა უქნას. მოუჭირე. არავინ არ გადაგიყვანს იმან. ჯოხების მეტი რა მაქვს, ნაპირზე შენ მივიდე მიდი. მივყავართ გონია და თევზს გრიგოლა. თხილად, თხილად, თხილად. ო, კაი თავია ბიჭო, კაი თავია. გრიგოლა გამევიდა ვიდეო. ოჰოჰო, კაია, კაია. ე ძმაო, მართლა მართლა იმალა ყოფილა. ის მადა, ეხლა მეუბნები. ჩაგარე თავში რაღაცა. ჯიგარი ხარ. ნუ შენი ზნუგი იქ. მოგიდე. კაროჩე, სადაც ეს არის? პირველი ტაფელა, ე ნახულ, უბა კარგად ქონია გამოდებული. ხელი არ მოგიდო ამას. აი, მაგ დამოყენებულია. ამას გამოვუღებ, აი. არის, ნანინა, არის. ვსიო, გავთიშ წევიდა თევზაობა. ჩვეულებრივად ისროლე საბუ ზევიდან. თავში არ გამარტყო? აუ მე რა ვიაზე მეცინებ ასიმო. აუ მოუყევი ძმურად, მე იცი უნდა შევიწერო მაგ. ძმაკაცი მყავს ერთი ბიჭო და მე და ის ახალი დაწყილი აქვს თევზაობა და დადის ახ თევზს რო ვერ იჭირავს, მერე სატყუარებს ეძებს. <laughs> მე იჭირა თევზი ახლა ამეიღო მოხსნა დაადინო. მივიდა უიო სატყუარა ვნახე, მაგრამ რომ მიაჭრა, არ მიუჭრია თავისთან გესწ. მია დადი რა იყო მე ვიხარ, უი ეს ჩემაკაცზე მივიჭრია. არ მეიდგინეს. მაგ უნდა გადაგებო. არ ვიყავი მაშ მე არ ყოფილვარ. ეგენი იყვნენ. ნახე, ნახე გერმანელმა. იდი ვალკა. გერმანელი? ხო. სილიკონი? ხო. შენ გაგიმარჯოს ღმერთმა. ე ნავქვეშ შედის. ქორჭილა, რა კაი ქორჭილაა, თითა თითა. არის ნანინა. არის ბადღანა. უ შენ გენაცვალ ქორჭილა მომენატრა. მეც დავალე აუ ახლა. მიგვინდა. ვალკა ლომი ხარ ბრატ. არის ტანტალა. არის, არის. 3-4-ია რო იცი. შენ იგებ ხო? 3-4. ეს ერთქულიანია. ახლა არის ქორჭილად გია შეხედე. სააღოლ ვალკა, ჯიგარი. ეს ქულიანი. საბუნა აბა მიდი ახლა არ გაჩერდი. სად არის ისა რა? იდი ბაჩუნა. ვალკა. ე გახდა 4-4 აბა. ოკუნია. ეს საჩოკი უნდა ვიყიდო გიგო. შორს დამჯდა რა. ხო. აია. აუ აია შორს რო ჯდება ჩემ. ხო, მაგრამ ეს ის არის რა. ე ვაუ. ეს მე მგონი ოკუნი არ არის. ოკუნია, ურტყავს, ხშირად ურტყავს ოკუნი. ე? ახლა შემძლოა ნავქვეშ, ეხე რომ მოვა. შენ არ ნავქვეშ სად არის? არა რომ მოვა თქვა. არა, ჯერ სად ო, გადა ეს მე ვარ არ. შეხედე დოიჩლანდმა რა ქნა? დოიჩ. ეს სილიკონი, აუ არ დიდი სილიკონები არც წამომიღია მაგ. ოპა. რაცა მიდი. ოი რაცა ტაფა არის. ტაფა არის, ტაფა, აი ტაფა რეკორდაა ჩემი კაი. აგე რულეტკაც მაქვს ბიჭო. რულეტკა წონა და იგი სისხლის ჯგუფი მოუგო. აუ ბიჭო, არ წვით არის. რა მხელაა ჩემი კაი. აქ სან გლანდში აქ. რა გინდა რულეტკა მეიტანი აქ რა მოწი აქეთ კამერის მაგ ეტყვი არ ზუსტად. მიდი აბა. მოგაყვე, მოგაყვე. 25 რა 20. ახლა შენ გაგიზომია. 25-ს მივუმატე 20 რამდენია? 45. 45, 46 ან 44 იქნება ბრატ. 40-ია ზუსტად. 40-ია, ვიტყუებ ესე იგი. მე თევზზე დატყვი. მე თევზზე დატყვილი ვის გოუგია. წინას რო შოვი მაღლა მიდის და უკანას რო შოვი ერჯობა ცხვირი. ვის ერჯობა რა ერჯობა? ე? გადაითამაშა. ოპა. ტყუებს ახლა მაშინ რა. არა ბიჭო, ახ რა გატყუებ, შენიც ნუ კი იქ რა მეტიც აქ ვერ ახ შენ გატყუ. პატარა იყო ალბათ. ვერ გადაყრა, მოიხე გერმანელი. Guten Tag. ვიღებდი თავიდან ბოლომდე. ბიჭო. ანუ მე აბა რას ვიზამ? საბუნა. კაია, კაია. ჩემი კაი ნელა, ნელა. ე დიდი საჭირო კაი დარჩა. მე იცო, დიკ ვენგეს. ელა ნამხვაში არ შეგიწვევს. რა, შუკა არ იცის. კაია ბიჭო, კაია, კაია. კი ვერ გამოვჭირი. არის, ნანინა, არის საბო. ანგარიში საბო. ეს ორქულიანია. ორქული. აცალი, აცალი, ეგ გაჩერდება, გაჩერდება, გაჩერდება. შენ გენაცვალე საბუნა. თან ახლოში დაღირ დღას. ფეხებში დოვორ დღას. შენ გენაცვალე. იცი საბო ახლა ე, კარგად კარგად მოტრიალდა. უ რა გამწარებულია, ე მოძრა, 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 მოძრა. ნუ გეშინია, ვაფშე. ეს სად გამოვაბათ ახლა? ე, სია. და იქ დროს საბა. აა, საბუნა. შენ კაი. აა, ჩემი მატყუა რა მტკაველი? 1 2 ახლა მე შენ სამტკაველაა ძმაო, 75 სანტიმეტრი იქნება ეს. გადავამოწმოთ, მოდი. გადავამოწმოთ. მიეცი საბას რულეტკა. ვარი. სტუდიაში ვარი. გაზომე. 75-ს ვიძახი მე საბა. ნატია, ცოტა იქით შენ კიდევ. გასწორე. 66. 6? დამიპატარავდა მტკაველი მაგის ნუ კი. ამას არ და არ ჩავდებ ვიდეოში თუ არა იტყვიან მატყუარა. მტკაველი გოუზომე. ზუსტად 8. ახლა მე მეიცა ასე არ გამოვა საქმე. ქვეშიდან უნდა ვქნა, მეიცა ბოძო, მეიცა ბოძო, ე ასე უნდა ვქნა თუ არა. მიდი თუ გაფართხალ და ახლა დამიზიანებს ხეს. ე მიდი ახლა დროზე. ლაქენი შენც იმას. არა არა, ესე. არ გამოდის. ტაბლა ეზოში გაშლილი და შენ გენაცვალე, ე? ჯიგარსა შენი აბა მეიცა ე ესე შედის თითი და აღარ გამოდის. всё გოუშვა? ხო, და დავაბა ფიტი. შენ გენაცვალე. არის ნანინა. კიდე დასვა. მალადეს, ეგ შუქაა მე მგონი, არ უკაკუნებს. აღარ გეჯიბრები დამანებე რა. დადო ფარხმალი. დავყარე. ელა ჯოხი გნახადნათ. ოიმე ქვეშა ოპა არა. ყველა საჩოტი აქვს, არაფერი გექნა. ყლაპავს, ყლაპავს. უეი. ე გაძვრა ეგიც. ეგიც გაძვრა საბონე. ხო, ოპა. ბიჭო. რა ჩვენ ა გაძვრა, გაძვრა მაგის ნუ კი იქნა მაგის. ე რა გევიქე მაინც ხელში ვიგზენი მაგის. თუ ბალახი? არა არ იყო ბალახი. ბალახ შენთან იყო წეხა. ხო, აბა. ოჰოჰო, კაია ნიშანია. ნიშანია, ნიშანი. ახლოში დაარტყა. ე იდი საბუნია. ე რა სატყუარა შეიქნა შენ გაგიმარჯვებ ღმერთო. უნდა იყო, მაგრამ მაგის აღმოჩენილი არის მაგ მიღრილები მქონდა მაგი მაგან იყო. ა ბადე, ა შენ გზე იღე. ე ოკუნს გავს, არა, შუკა. ო რა ვარი კაია ბიჭო. ილა 8 არ მინდა. ო, უხა მე ისუნთქა. ო, არ ქცემა ხუთი. გაჩო. გავლახა ოთხივეს.. ძალიან მომეცით რა ის ისე დეიგრიფა. დანერვიულდა ვალკა, სიგარეტს ეწევა, დაიწყო სიგარეტის წევა. მაგარ უნდა დეიჯირო. არა მღადაო ბიჭო. ბიჭო. ბადი ბადი ბადი. დავაგდო ეს სადმე. დავაგდო. შემევიდა თებზე. მე იცოდე. მიდი გრიგოლა. ო, სვეჩკა მიდი რა გეხვერწე სვეჩკა ასწორ. ოხ, მაგარი ჯამთელია. ლელა! არ გადავარდეთ კაცი. არის ნანი, ნანკესი საბუნო გამოვაცალე ფეხებიდან თუ არა? ჰა, ფართხალი, შეხედეთ ბიჭო. ზევიდა. რაღაცა შემოგვესია. ჩაშერვი. მაგრად გაკვირეს რაღაცა. რაღაცა დიდი არის. ო! სად პაულობ? არა მოგუნია. უ, რა არა გიშვენა. ეს ახლა იმაზე დიდია ძმა. ეს არის შავი ოკუნი. ო, რა ხელა ჩემი რა ეს. აა არა ძალიან დიდია. აა ხელა იყო თუ შეიძლება ცოტა დიდი საბა. შავი ოკუნი. და ჩავაბო მაგას. გადევიდეთ, ო, ავაზი. რაზე დასვი შენი ზნუკი იქნა. შენ მოცემულ სატყუარას. გამოჩნდა იქ. შუქაა? ძალიან სრიალს რაც გაიმოზვერა არის ეხლა. შორსე იყო. ძალიან ნუკეცავ ბიჭო. ასე ძმო, ეგ ორი წელი ვიჭირე შარშან და შარშან ასე შუქებს არ ვუბრძოლი. ნელა. რომელზე დასვი დამანახე რა იქნება? აი რა დაგანახო ჩაღლაბულია. დააღებიე პირი მაგის ნუკი. ისადა აქ ამას ეს. აქედან რაღაც პროჭიდან თუ გამოვაძროთ. ე მიტო გაიახა დიდი იგენი იყო ას. მქონდა მაგრამ წყალში გადამყვა. აა აა. კაი გასაგებია. ასვა. ეს ამოვახვიე უცბად. მე მიამევი. პატარა რა. არაფერი პატარა არის. ახლოს იყო თან. ხო, პატარა არის, პატარაო. როგორ გამოქერა? ოკუნია, ნელა ნელა ნელა. ჩავაგდე. რა გამოაჭენა? ე კალათბურთელია ჩემი კაი. რა გამოაჭენა საბა? საახოლ საბუნო. ანგარიშს აღარ ვითვლით უკვე. ბიჭო ის ჯგუფი გვაქვს. ე ბიჭო, ოხ შენი დედა ვადი. მარხეთებს რა? ღამე აქვს თავი. მოვაგიზ. საძავო. მოკლია ლე სად ვარ? სად გაგვიყვანე? ე მე ვიდა. ო დამაღულა თავს. და ბადეში ჩავარდა. რა ხელა რა ვიცი. რა გაგვე ბიჭო. ე ვალერა ვალერას ბუნაგი. რა მაგარი ისა აქვს მოწყობილობა. ეგ ყველაფერი მოწყობილი. ე იქ ვიყავით, ე. დღეს მაგრა გაგვიმართლა. არის ნანინა. ოღონდ თევზი ვერ დავიჭირე ჯერ. რასხას დავიჭირე, რაღაც საყალოს ჭერაზე იქნება ვარიანტები. ერთ გაიღებს. შევწვავ და შევახრამ. ეგი დავკლათ ხო? რა მნიშვნელობა აქ ვი? რეიქცის გას. ყველა ვიყო. არ იქნება ცოცხალი. რა? შაკალი ლაზარია მამალი. აა, თუ ვერ დავიჭირე. ტაფაზე მაინც დავიჭერ მაგის დედა. ო, კაი გოჭია ეგ. ის გვაშრება ჩემი და საფარი. აა ბიჭო, არის ნანინა. დეიკრა აგერ. ავაკანკალებ და ახლა და დავჭრით და შევსწო. აი. ფილე იქნება სასწაული. აა? დავიცე რა. ხერხემალი ამოვუხეთ. ავარი ფილი აქვს, ბრატ. აა, დავსჭრით ასე და იქნება ნანინა. ბოყოლა ნაჭრები იქნება, სანადირო ნაჭრები. ერთი და ორი. ოთხი კაცი ხო ვართ? გაკეთებია ხო, ტკილა გადავაგდოთ იქ. ოთხი ფილე იქნება. ეჰე. ეს შენ გრიგოლ. გოუშვი, მიდი აბა ნახე თუ გაცურავს. აა, რა ვარი ხორცი დაყარა, ბრატ. მარილი სადა ოლგა? აი. თევზი მე ვერ დავიჭირე, ქე მაინც. სულ მინდოდა ასე ფილიკებად და შეწვა, სულ მაინტერესებდა. რანაირი გამოვა. რა ვარი პარი აქვს? წაწეულია ჯერ მე. არა, მოუსმინე რა დაუფრა. ჯერ გასინჯეო, მე ვიტყვი. გასინჯე რა ბალე მაგ ბრიჯიძეს ხორბლის ის. ა ბიჭო. ლიმონი ახლა და ამბები. აა. წერტილი ბოლო. ევიდა გუგუნი. მშვენიერი გამევიდა ბიძია. ბიძია ბაბუა. ნარი ნანინა. იღმას გაცუდი. ქარი ყლაპია დავკალი და საზამთროს კლავს ეგ რო არ ერა. აა. ნელა არ გაფართხალდეს. ასეა მოჭრილი აქვს თავი. ეს დარჩა ჩვენი ქარი ყლაპიიდან. მოჭერიო მამას თავიო. ვერაფრ ვერ მოჭრი. მეზობელს სოფელს კარგად ჭრის თავს შენი და მოჭრი. ქართალი. რა უფერი მე სასამთრო. გაძვრა კანი, გაძვრა. აა. გახადა. ე გაგიმარჯობ, მიყევი ახლა შიტ აბე. აი რამეა. არის ნანინა. შეხედეთ ტექნოლოგია. ტექნოლოგია. ასე სამად გაჭრია მას. მერსედესის ნაკივით და დავაი უბერეთ ბიჭებო. მე არ მოგიგებ ახლა მიიღეს. მაგარია ბრატ. კაი დასვენება გამოგვივიდა ბრატ. გამევიძინე ბანგივით. შაორზია, შუაში. შუა შაორში. სახლი გინდა, მაცივარი გინდა, წყალი გინდა, საჯმელი გინდა, სასმელი, დენი გინდა. ყველაფერი. ჰაერი, სიგრილე, სიცხე, ყველაფერი. მალე რა ხა მოვა და დევეშვებით ვითევზავით. უნდა დავიჭირო ერთი ღერი მაინც თუ არა შერცხვათ ერთ ჯიკო. კაცია. ახლა უნდა დავიჭირო თუ არა გლახათაა საქმე. თუ არ დეიჭირა გადავაგდებთ ნავიდან. შუა ზღვაში გადავაგდეთ ნავიდან. და დასვი. დასვი? კი. რა, აღარ ძიგძიგობს. კი ძიგძიგობს, ვეღარ. ე გაბრაზდა. ქორწილა იქნება პატარა. ა? ქორწილა შუგა. აი, რავი, რა იოლად მოდიოდა, დაღლილია რა. არი ნანინა! მოვრჩით გრიგოლა, მოვრჩით. მორჩა კინო. მორჩა კინო. წაიდ სახლებში. წაიდ სახლებში. აგერ საბუნა ჯიგარსონა იჭირა დღეს მაგრად. მთელ ჯიგობ დეიჭირა ჩემი ფეხები.